ბაღდადში მომხდარი ტერაქტის შედეგად 10 ადამიანი დაშავდა გზაზე დამონტაჟებული ნაღმი დედაქალაქის ჩრდილო-დასავლეთ რაიონში აფეთქდა. პოლიციის განცხადებით აფეთქებისას ახლომდებარე შენობები მნიშვნელოვნად დაზიანდა. ტერაქტი მოხდა დღეს ერაყის ქალაქ ქერბალაშიც, რომელსაც 6 ადამიანი ემსხვერპლა ავტობუსების გაჩერებაზე. აფეთქების ხმა სწორედ მაშინ გაისმა, როდესაც შიიტი პილიგრიმები რელიგიურ დღესასწაულზე დასასწრებად გადახავდათ. გასულ კვირას ქერბალაში მომლოცველებზე თავდასხმას 56 ადამიანი ემსხვერპლა, 180-ზე მეტმა კი სხვადასხვა სიმძიმის ტრავმა მიიღო.